არქიმანდრიტი ლაზარე აბაშიძე, სულის ფარული სნეულებანი. სად და როგორ ვისწავლოთ სინანული? სინანულის სწორი განწყობა შეიძლება ვისწავლოთ, ასე ვთქვათ, ხელიდან ხელში, რაც ნიშნავს ვიპოვოთ თავმდაბალი მოძღვარი, რომელსაც თავად ექმნება შემოსრული და მონანული სული და ჩვენი ღატაკი სულისთვის პირდაპირ მისგან გადმოვიღოთ ეს ღრმა, მაცხონებელი, განმაცხოველებელი სულთქმა და სიხარულით აღსავსე სასოება უფლის გამოუთქმელი გულმოწყალების მიმართ. თუ ვერ შევხვდებით ასეთ მოსწავლებელს, შეიძლება, მაგრამ ეს უკვე რთულია, ეს სწორი განწყობა სინანულის ვისწავლოთ ეკლესიის წმინდა მამათა გულდასხმით კითხვით, განსაკუთრებით ვეცადოთ მათგან გადმოვიღოთ საკუთარ თავზე უაღრესი თავმდაბლობით დაკვირვების ეს ხელოვნება, უკიდურესი უნდობლობა საკუთარი თავისადმი, ყველაფერში ფრთხილი დამოკიდებულება საკუთარი სულის ყველა მოძრაობისა და გრძნობის მიმართ. მუდმივი თვითშერიცხვა, საკუთარ თავზე შინაგანი გლოვა, პირადი უღირსების გრძნობა, ღვთისაგან შორს ყოფნის შეგრძნება, ამას სოფლად წირობა. ამისთვის სასარგებლოა წმინდა მამათა კითხვა. განსაკუთრებით დამრიგებლურია მაგალითები მეუდაბნოე ბერთა ცხოვრებიდან. ისინი განსაკუთრებით წარემატებოდნენ საკუთარ თავზე სინანულის გლოვაში, თავმდაბლობაში. ღირსი იოანე კიბისაღმწერლის სინაზმთის იღუმენის რჩევა დარიგებებში მრავლად არის საუბარი იმაზე, რომ სათნოებათა ნიღბის ქვეშ ხშირად იმალება ფარული ვნებები. სინანულის სწორ მიმართულებას მიგვითითებს აბა დოროთეს, წმინდა ბარსანუფი დიდისა და იოანე წინასწარმეტყველის სწავლებანი. მრავალ მნიშვნელოვან რჩევას გვაძლევენ გვიანდელი დროის მამებიც, განსაკუთრებით ყურადსაღებია ნიკოდიმოს მთაწმინდელის წიგნი უხილავი ბრძოლა. ძალზე სასარგებლოა ეპისკოპოს თეოფანე დაყოდებულის შესანიშნავი წერილები, სინანულის სულით გამოირჩევა სწავლებანი, წერილები და ცხოვრების წესი გვიანდელი მამებისა და მონაზვნებისა, რომლებიც გასულ საუკუნის დასასრულსა და ჩვენი საუკუნის დასაწყისში მოღვაწეობდნენ და რომლებმაც არნახური ჭირი და დევნა დაითმინეს, მაგრამ ჩვენს უკანასკნელ სულიერად მძიმე ჟამს განსაკუთრებით შეეფერება გასაგებად ხელმისაწვდომი, ლამაზი და ძლიერი სიტყვით გამორჩეული ზედმიწევნითი საფუძვლიანი სწავლება სინანულზე, ბოროტ სულთა საკრობაზე, ხიფსა და ვნებათა საფეხურზე, ვნებათა სივერაგეზე. ეს სწავლება მოცემულია წმინდა ეპისკოპოს ეგნატე ბრიანჩანინოვი წიგნში. მათში ერთგვარად შეჯამებულია ეკლესიის ყველა წმინდა მამის სწავლება, რაც ეხება და განმარტავს უკანასკნელი ჟამის სირთულეებს. მოვიყვან ზოგიერთ ნაწყვეტს მეუფე ეგნატეს წიგნებიდან, რაც ეხება ჩვენს თემას, სახელდობ როგორ მოვიძიოთ მაცხონებელი გზა, როგორ განვასხვაოთ ღმერთთან ურთიერთობის ჭეშმარიტი მდგომარეობა, მოჩვენებითისაგან, ხიბლისაგან, როგორ ავირიდოთ მტრის მაცდუნებელი თვალთმაქცობა. ამ კითხვებზე ნათელ და გარკვეულ პასუხს ამ მამის ნაშრომებიდან ვიღებთ. ისმინე საყვარელო ძმაო, ისმინე რით განსხვავდება ხიბლის ქმედება სამღვთო ქმედებისაგან. ხიბლი, როდესაც მიახლოვდება ადამიანს, იქნება ეს აზრით, ოცნებით დახვეწილი, ცრუ წარმოდგენით, გრძნობადი თვალით დანახული რაიმე მოვლენითა თუ გრძნობადი ყურით მოსმენილი ხმით ცისქვეშეთიდან, იგი მუდამ მიახლება კაცს, არა როგორც შეუზღუდავი მბრძანებელი, არამედ როგორც მაცდუნებელი, რომელიც მასში ეძებს თანხმობას და ამით იძენს მასზე ძალაუფლებას. ხიბლი, მიუხედავად იმისა, ადამიანზე მისი გავლენა შინაგანია თუ გარეგანი, მუდამ გარედან მოქმედია. კაცს შეუძლია მისი უკუგდება. გულის ხიბლს თავდაპირველად მუდამ ერთგვარი ორჭოფობით ხვდება, ეჭვი არ ეპარებათ მათ, რომლებზეც ხიბლმა მტკიცე ძალაუფლება მოიპოვა. ხიბლი არასდროს გაერთიანებს ცოდვით გახლეჩილ ადამიანს, არ დაუშვიდებს სისხლის მოძრაობას, სინანულისათვის არ დამოძღვრავს მოღვაწეს, არ დააკნინებს მისივე თვალში. პირიქით, მასში აღეგრძნებს მეოცნებეობას, განუხურვებს სისხლს, მოგვრის რაღაც უგემოვნო შხამიან ტკბობას, ოსტატურად ეფირფირება, შთააგონებს, რომ თავის თავზე დიდი წარმოდგენა იქონიოს, მის სულში აღმართავს კერპს, სახელწოდებით მე. საღვთო მოქმედება უნივთოა, მას ვერ დაინახავ, ვერ მოისმენ, იგი მოულოდნელია, მისი წარმოდგენა და აღწერა შეუძლებელია, ამა სოფლისათვის ნიშანდობლივი შედარებებით. იგი მოდის და მოქმედებს საიდუმლოდ, ჯერ დაანახებს ადამიანს მის მიერ ჩადენილი ცოდვას, შემდეგ სულ უფრო ზრდის მას ამ პიროვნების თვალში, მუდამ შეახსენებს მის საშინელებას, სულს განაწყობს თვითგანკითხვისთვის, აჩვენებს ჩვენს დაცემას, დაღუპვის ან საზარელ ბნელ ღრმა უფსკულს, რაშიც ჩავარდა ჩვენი მოდგმა, პირველშობილის შეცოდებით, შემდეგ ნელ-ნელა, ხას უსვამთ ნელ-ნელა, ანიჭებს გაურკეცებულ ყურადღებას და შემოსრულ გულს ლოცვის დროს. გულისთვის წმინდა ჭეშმარიტების დამადასტურებელია სიჩუმე, სიმშვიდე, სიცხადე, მშვიდობა, სინანულისა და თვითჩაღმავების განწყობა, საკუთარი თავის მიმართ უნდობლობა, მანუგეშებელი სასოება ღვთისადმი, სიცრუეს, თუნდაც იგი სიკეთით იყოს შენიღბული, ცხადყოფს მისგან აღძრული აფორიაქება, ბუნდოვანება, გაურკვევლობა, ხასიათის მერყეობა, გაფანტულობა, მეოცნებეობა, ან და სიცრუე მხოლოდ აცთუნებს გულს, თვალთმაქცურად მოკვრის მას კმაყოფილებას, თვითკმაობას, რაღაც გაურკვეველ ღვრიეთ კბობას. სტუნებული გულის ეს სიამე წააგავს მოჩვენებით სიწყნარეს, რაც ფარავს ღრმა, ბნელი ჭაობის, ურჩხულთა სამკვიდრებლის ზედაპირს. ადამიანის გონებას არ ძალუც სიკეთისა და ბოროტების გარჩევა. შენიღბული ბოროტება მას თითქმის ყოველთვის იოლად ატყუებს და ეს ერთო ბუნებრივია. კაცის გონება მცირეწლოვანია, ხოლო ბოროტი გულისიტყვებით მასთან მეომართ აქვთ ასეთი ბრძოლის, ზაკრობისა და ადამიანთა სულების შეპყრობის 7000 წელზე მეტი ხნის გამოცდილება. ბოროტი და კეთილი უნდა განასხვაოს გულმა, ეს მისი საქმეა, მაგრამ კვლავ საჭიროა დრო, სახარებისეული მცნებების გათავისება, რომ გულს განუვითარდეს ნატიფი გემოვნება, რათა გაარჩიოს სუფთა ღვინო ნაყალბევისაგან. სანამ გული არ ისწავლის კეთილისა და ბოროტის გარჩევას, ძალზე სასარგებლოა გამოცდილი რჩევა მოყვასისა, ვინც ერთ წმინდა ჭეშმარიტ აღმოსავლურ ეკლესიაშია აღზრდილი, ვინც ამ ეკლესიის მიმართ მორჩილებით ეძებდა ნეტარ თავისუფლებას და ჰპოვა კიდეც. ეკლესიისადმი განუხრელი მორჩილების გარეშე არ არსებობს არც ჭეშმარიტი სიმდაბლე, არც ჭეშმარიტი სულიერი აზროვნება. გარეთ კი არის ფართო სივრცე, ბნელი სამეფო სიცრუისა და მისგან გამოწვეული თვითსთუნებისა. ყვინთავი ზღვის სიღრმეებში ეშვება, რათა ძვირფასი მარგალიტი მოიპოვოს. წმინდა მამებიც მიდიოდნენ უშინაგენეს უდაბნოში, იქ უღრმავდებოდნენ საკუთარ თავს, ნახულობდნენ ნაირგვარ უძვირფასეს მარგალიტებს, ქრისტიანულ სიმდაბლეს, ყრმის უბრალოებასა და უბოროტებას, ანგელოზთა სადარ უვნებობას, სულიერ განჯასა და სიბრძნეს. ერთი სიტყვით, პოულობდნენ სახარებას. ერთმა მონაზონმა სისო დიდს უთხრა: მე მუდამ ღმერთის ხსენებაში ვარ. ღირსმა სისომ უპასუხა: ეგ არაა დიდი რამ, დიდი ის იქნება, როდესაც თავს ყველა ქმნილებაზე უარესად მიიჩნევ. დიდი სიმაღლეა ღმერთის მუდამ ხსენება, მაგრამ ეს მეტად სახიფათოა მაშინ, როცა მისგან მომავალი კიბე არ ეყრდნობა სიმდაბლის ურყევ კლდეს. შეხედეთ, როგორ თანხმდებიან მამები წმინდა წერილთან. წერილი გვეუბნება: საკვერთხი არ აგდეს ხვერპლი ღვთისა, სული შემოსრული, გული შემოსრული და დამდაბლებული, ღმერთმან არა შეურაცხყოფს. ფსალმი 50:18-19. სულიერი სიგლახა კი სინანულის გრძნობას უნდა ეფუძნებოდეს ადამიანისაგან გაღებული შესაწირავი და ყოვლადასაწველი მსხვერპლი, არადა მათ ღმერთი განაგდებს. მგონი წმინდა მეუდაბნოთა დარად არავინ ჩასწომია სახარებას. ისინი ცდილობდნენ თავად ცხოვრებით, ნაზრევითა და საკუთარი განცდებით განეხორციელებინათ სახარება, გამოირჩეოდნენ უღრმესი სიმდაბლით. ადამიანის დაცემა მუდამ მათი განსჯის თემა იყო, ხოლო მუდმივი საქმე საკუთარ ცოდვებზე ტირილი. განსხვავებული მიმართულებით წავიდნენ დასავლეთის ეკლესიის მოღვაწენი და მწერლები, რომლებიც მოღვაწეობის შესახებ წერდნენ. ეს დაიწყო მას შემდეგ, რაც დასავლეთის ეკლესია აღმოსავლეთისას განეშორა და ერესის დამღუპელ წყვდიათში დაინთქა. ეს მწერლები მოუთმენლად მისწრაფოდნენ და თავიანთ მკითხველსაც უბიძგებდნენ ახალ დამწყებთათვის მეუღწეველი სიმაღლეებისკენ, თავადაც მიექანებიან და სხვებსაც მიაქრევენ. აღგზნებული ხშირად გახელებული მეოცნეობა ცვლის მათში ყოველგვარ სულიერს, რის შესახებაც წარმოდგენა საერთოდ არ აქვთ. ამ მეოცნებობას ისინი მადმოსილად აღიარებენ. აღმოსავლეთის წმინდა მამანი თავიანთ მკითხველს მიუძღვევდნენ არა სიყვარულის ბადეში გასახვევად, არა ხილვითა სიმაღლეებისაგან. იგი მიყავთ საკუთარი ცოდვის, დაცემულობის, დანახვის, მხსნელის აღიარების, შემოქმედის, გულმოწყალების წინაშე საკუთარ თავზე ტირილისაკენ. თავდაპირველად გვასწავლიან ჩვენი სხეულის ბილწს, მისწრაფებათა მოთოყვას, რათა იგი შემსუბუქდეს და სულიერ მოღვაწეობას შეძლოს. შემდეგ მიმართავენ გონებას, ასწორებენ მისი აზროვნების ფორმას, შეგნებას, ასუფთავებენ თავიანთ შეძენილ აზრებისაგან, რასაც ცვლიან სახარებაში ცოცხლად ასახული, განახლებული კაცობრივი ბუნების აზრებით. გონების გამართვის შემდგომ წმინდა მამები ზრუნავენ გულის გამოსწორებაზე, მის ჩვევათა და შეგრძნებათა შეცვლაზე. გულის განწმენდა უფრო რთულია, ვიდრე გონებისა. დაწმუნდება რა ახალი აზრის სისწორეში, გონება იოლად განაგდებს ძველს და ითვისებს ახალს, მაგრამ შეცვლა ჩვევისა ჩვევით, თვისებისა თვისებით, შეგრძნებისა სხვა, საპირისპირო შეგრძნებით ითხოვს შრომის ძალდატანებას, ხანგრძლივ ჯაფას. ეს ძნელად წარმოსადგენი ბრძოლა, სიმძაფრესაც წმინდა მამები ასე გამოხატავდნენ: გაიღეს სისხლი და მიიღეს სული. ეს ნიშნავს ჩაეკლათ ყველა ცოდვითი სურვილი ხორცისა და სისხლისა და მათზე დამოკიდებული ყველა ძორა გონებისა და გულისა. საჭიროა სხეული, გონება და გული სულის მმართველობას დაუქვემდებაროთ. სისხლსა და ნერვებს მრავალი ვნება აღაგზნებს: მრისხანება და ვეცხლის მოყვარება, ტკბობის მოყვარება და ცუდმედიდობა. ამათგან ბოლო ორი უკიდურესად აღაგზნებს სისხლის მათში, რომლებიც უკანონოდ მოსაგრეობენ და აქცევს მათ გაშმაგებულ ფანატიკოსებად. ცუდმედიდობის გამო ადამიანი ნაადრევად მიისწრაფვის ისეთი სულიერი მდგომარეობისაკენ, რისი მიღწევაც მას თავისი ბიძიერების გამო ჯერ არ ძალუც, ამიტომაც ვერ აღწევს არა ჭეშმარიტებას, თავისთვის თხზავს ოცნებებს. ტკბობის მოყვარეობა კი ცუდმედიდობასთან ერთად კაცის გულში აღძრავს მაცდურ ყალბ ნუგერს, ტკბობასა და თრობას. ეს არის თვითსთუნება და ამ მდგომარეობაში იმყოფება ყველა უკანონოდ მოღვაწე. აღმოსავლეთის წმინდა მამებში საერთოდ არ შეინიშნება სისხლის აღმგზნებელი მდგომარეობა. ისინი არასოდეს ინთებოდნენ იმ ენთუზიაზმით, რაც სისხლის მიერი და რაც დასავლეთში ხშირად სისხლისღვრის მიზეზი ხდებოდა. აღმოსავლეთის წმინდა მამათა თხზულებანი გამსჭვალულია ჭეშმარიტი თავგანწირვით, ვნებათა დამასამარებელი სულიწმინდის კეთილსურნელებით. მეუფე ეგნატე ადასტურებს, რომ ხიბლიდან და თავდაჯერებულობიდან აღმოცენდნენ დამღუპელი ერესები, განხეთქილებანი, უღმერთობა, ღვთისგმობელობა. ხიბლის ყველაზე სავალალო ხილული შედეგია არასწორი საკუთარი თავისა და მოყასისათვის საზიანო საქმიანობა. ამ ბოროტებას მიუხედავად მისი სიცხადისა და მასშტაბურობისა, ძნელად ამჩნევენ და ნაკლებად აცნობიერებენ. ასე მოხიბლულ ადამიანებს უკავშირდება ყველასა თუ თვალსაჩინო ფრიად ტრაგიკული შემთხვევები. გვალამის კუნძულზე განცალკევებულ ქოხში ცხოვრობდა სქიმონაზანი პორფირი. იგი ლოცვით ღვაწლს მისდევდა. თუ რა სახის იყო ეს ღვაწლი, ნამდვილად არ ვიცი, მაგრამ მისი მცდარობის მიხვედრა შეიძლება სქიმონაზონის საყვარელი საკითხავის მიხედვით. იგი დიდად აფასებდა დასავლელი მწერლის თომა კემპიელის წიგნს იესო ქრისტე მიბაძვის შესახებ და ამით ხელმძღვანელობდა. ეს წიგნი ცრუ წარმოდგენის შედეგად დაიწერა. შემოდგომის ერთ საღამოს პორფირიმ მოინახულა ბერები, რომელთა სკიტიც მისია და უდაბნოდ არც თუ ისე შორს იყო. დამშვიდობებისას ბერებმა გააფრთხილეს, ყინულზე გავლა არ გაბედო, იგი ჯერ ძალზე თხელია. სკიტისაგან პორფირის უდაბნოს ლადოგის ტბის ღრმა ყურე ჰყოფდა, რისი შემოვლაც იყო საჭირო. სქიმონაზონმა წყნარი ხმით და გარეგნული მორიდებით მიუგო: მე უკვე მსუბუქი ვარ და წავიდა. ცოტა ხნის შემდეგ განწირული ყვირილი მოისმა. სკიტეს ბერები შეშფოთდნენ და გამოცივდნენ ბნელო და მალე ვერ მიაგნეს უბედურების ადგილს და მაშინვე ვერ მოახერხეს ჩაძირულის ამოყვანა. როცა სხეული გამოიტანეს, მას სული უკვე განშორებოდა. ნეტარია სული, რომელიც ხედავს საკუთარ თავში დაბუდებულ ცოდვას. ნეტარია სული, რომელიც თავის თავში შეიცნობს პირველ მამათა დაცემის ძველი ადამიანის სიძველეს. საკუთარი ცოდვის ასეთი ხედვა არის სულიერი ხედვა, საღვთო მადლით სიბრმავისაგან განკურნებელი გონების ხედვა. აღმოსავლეთის წმინდა ეკლესიის გვასწავლის მარხვითა და მუხმოდრეკით გამოვითხოვოთ ღვთისაგან ჩვენი ცოდვების ხედვა. ნეტარია სული, რომელმაც გააცნობიერა ღვთის წინაშე თავისი სრული უღირსება, განიკითხა საკუთარი თავი, როგორც უბადრუკი და ცოდვილი. იგი ცხონების გზაზე დგას, იგი თავისუფალია თვითსთუნებისაგან. და პირიქით, ვისაც გონია, რომ მადლის მისაღებად მზად არის, რომ ღვთის ღირსია, მოელის უფალს და შესთხოვს, რომ საიდუმლოდ გარდამოვიდეს, ამბობს, რომ მზად არის მის მისაღებად, მოსასმენად და სახილველად, ის აცდუნებს, ატყუებს თავის თავს. მან მიაღწია ამ პარტავნების მაღალ ფრიალო კლდეს, საიდანაც წარსაწმედლის ბნელ უფსკულში ცვევიან. გლოვისა და სინანულის გზნობა ერთადერთია, რაც ესაჭიროება სულს, რომელიც უფლისაგან საკუთარ ცოდვათა მიტევებას ითხოვს. ეს კეთილი ნაწილია, თუ იგი აირჩიე, ნუ დაკარგავ მას. ნუ გაცვლი ამ საგანძურს ფუჭ, ცრუ, იძულებით, მოჩვენებით, მადლმოსილ შეგრძნებებზე, ნუ წანწტები საკუთარი თავის ცდუნებით. თუ ზოგიერთი მამა წერდა, ამბობს ისააკ ასური, რა არის სულის სიწმიდე, მისი სიჯანსაღე, უნებობა, ხედვა. ეს დაწერა არა იმიტომ, რომ ჩვენ მათ ნაადრევად დაუწყოთ ძებნა და მოლოდინში ვიყოთ. მათ, რომლებშიც დამკვიდრდა და მოლოდინი, მოიპოვეს ამ პარტავნება და დაეცნენ. ღვთის ეკლესიამ უკუაგდო ღვთაებრივ მაღალ ნიჭთა ძიება და მათი მიღების მოლოდინი. ეს არ არის ღვთისადმი სიყვარულის ნიშანი, ეს სულის სენია. ყველა წმინდას თავი ღვთის უღირსად მიაჩნდა, ამით კი ავლენდნენ საკუთარ ღირსებას სიმდაბლეს. ყველა თვითსთუნებულს თავი ღვთის ღირსად მიაჩნდა. ამით ისინი ცხადყოფდნენ, რომ მათი სულები ამ პარტავნებითა და ეშმაკეული ხიბლით იყვნენ შეპყრობილნი. ზოგმა მათგანმა შეიწყნა ანგელოზის სახით გამოცხადებული ეშმაკი და მოჰყვა მას, სხვებს ეშმაკები ნამდვილი სახით გამოეცხადნენ და თავი მოაჩვენეს თითქოს მათი ლოცვით დამარცხდნენ, ამით მზაობრობა აღუძვრეს. ზოგი ააგზნებდა საკუთარ წარმოსახვასა და ნერვებს, განახურვებდა სისხლს, ამ გახელებას აღიქვამდა მადლმოსილ ტკბობად. ასეთები აღმოჩნდნენ თვითსთუნებულნი, სრულიად გონება დაბნეულნი, რის გამოც ისინი თავიანთი სულისკვეთებით შეემატნენ განგდებულ სულებს.